მართლა საინტერესო თემაა, ძალიან ისეთი ვრცელი თემაა და მოკლედ შევეცდებით რომ რაღაცაერად ვისაუბროთ, თქვენც თუ გაგიშტება ცხადია რაღაცა ჩართვა დისკუსიაში. პრინციპში ეს სულხანმა აღნიშნა ეს რომანი პატარა ქვეყანა, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას მოვახსენებ. ეს რომანი, რომელიც სულ ახლახანს გამოქვეყნდა, პრინციპში 1-2 თვეც არ არის გასული, ეხება მართლაც ალბათ რაღაცაერად მცდელობას, აკრძალვის, კონტროლის მცდელობას. ეს არის ნახევრად ავტობიოგრაფიული რომანი, სამწუხაროდ არ წამომიღია, მაგრამ არა უშავს და ეს არის პრინციპში რაღაც კონკრეტულ ეპიზოდს მოხვება ჩემი ცხოვრებიდან, არ არის მთლად ერთმნიშვნელოვნად მხატვრული ტექსტი, მხატვრულობა იგულისხმება იმ თვალსაზრისით, თუ რამდენად შეიძლება რომ ჩვენ გავცდეთ კონკრეტულ მართლაც მომხდარ ამბავს და პრინციპში რაღაცა რეალობის ინტერპრეტაცია კონკრეტული პრიზმიდან, თქვა ჩემი პრიზმიდან, ჩემი თვალთახედვიდან, ალბათ გახსოვთ, შესაძლოა გახსოვდეთ წლების წინ, ალბათ ერთი კარგი 16-17 წლის წინ მე დავწერე პატარა მოთხრობა, პირველი რუსი, ასე ერქვა ამ მოთხრობას, რომელიც მიეკუთვნებოდა იმ კატეგორიის მასზე რეაქცია, უпростоრად მიეკუთვნებოდა იმ კატეგორიის ფენომენს, რაც კავშირში არის ჩვენს სალექციო თემასთან. და ტერმინიც კი, რომელიც ხშირად იხმარებოდა, ან ტენდენციაც, დამოკიდებულებაც, ან ტექსტის მიმართ, სათავეებს იღებს ტოტალიტარული გამოცდილებიდან, კონკრეტულად საბჭოთა პერიოდიდან, თქვათ, კონკრეტულ ამბავს მოხვა ამ ტერმინის დაბადებაც, მე გულისხმობ, არ წამიკითხავს, მაგრამ ვგმობ. აი ამას. როდესაც ადამიანს გამოაქვს განაჩენი რაღაც ტექსტის მიმართ, ან არა მხოლოდ ლიტერატურული ტექსტის მიმართ, არამედ რაიმე სახელოვნებო ნაწარმოების მიმართ, ისე რომ არც არათუ იდეას არ ეცნობა ავტორის ან ინტერპრეტაციას. ამაზე საერთოდ არ არის ლაპარაკი. ეს უკვე ინტელექტუალური სფეროა, ხო? შესაძლოა. არამედ საერთოდ უბრალოდ არც კითხულობს, ფილმი არ უნახავს, მაგრამ მსჯელობს. ტექსტი არ წაუკითხავს, მაგრამ მსჯელობს. ხო, რა, ცისფერი მთები, ზუსტად გაგახსენდათ. თვითონ რატო ვთქვი, არ წამიკითხავს, მაგრამ გმობ, აი ეს ფენომენი, თუ შეიძლება ითქვას, უბრალოდ ანტიფენომენი გაჩნდა, მოგეხსენებათ, კონკრეტულად უკავშირდება დოქტორ ჟივაგოს, ბორის პასტერნაკის რომანს, რომელიც 50 წლების ბოლოს გამოიცა არასაბჭოთა კავშირში, რა კი საბჭოთა კავშირში ცენზურა კრძალავდა ამ ტექსტს. იტალიაში ის როგორ მოხდა ეს ტექსტი კიდე დიდი თავგადასავლების ამბავია. შემდეგ ნობელის პრემია მიიღო ბორის პასტერნაკმა და შემდეგ ხელისუფლებამ, საბჭოთა ხელისუფლებამ ხრუშჩოვის დამადობით ბორის პასტერნაკს წააღებინა, უარი ათქმევინა ნობელის პრემიას, ხო? და დაიწყო გმობა ბორის პასტერნაკის ამ რომანისა, გმობა დაიწყო, ესე იგი, მწერალთა კავშირები, სკოლები, უნივერსიტეტები და ასე შემდეგ, გმობდნენ როგორც ანტისაბჭოთა ლიტერატურას, ანტისაბჭოთა მწერალს, იმიტომ რომ თეთრგვარდიელების მოგახსენებათ ეს ამბავი, რაზე არის ეს რომანი. და აი ტერმინიც მაშინ გაჩნდა და არ გაჩნდა როგორც სატირა, გაჩნდა როგორც რეალობა, გაჩნდა ისე რომ ანუ ადამიანები ამბობდნენ, არ წაგვიკითხავს ეს რომანი, მაგრამ უნდა დავგმოთ, იმიტომ რომ თუ კი წაკითხული ექნებოდათ რას ისავს, როგორ გაქვს საკითხული, როცა ეს ტექსტი არ გამოქვეყნებულა საბჭოთა კავშირში, კანონით აკრძალული იყო, მაგრამ რა კი დირექტივა იყო, რომ უნდა დაეგმოთ, ისინი გმობდნენ, ამიტომაც ეს ოქსიმორონი გაჩნდა ასე, რომ არ წამიკითხავს, მაგრამ აი მართალია ეს იყო სისტემის მიერ ინსპირირებული, მაგრამ ეხლა გულწრფელად რო ვთქვათ, ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენთან მენტალიტეტში დარჩენილია ეს, ესე იგი, დოგმის განხორციელების სურვილი, იმის სურვილი, რომ ჯერ ერთი მხრივ აი განაჩენი იქნას გამოტანილი ასე, არ ვიცი, არ მაინტერესებს, მაგრამ მე მითხრეს, მე ჩამაგონეს, მე წამაქეზეს და მე მინდა თან ეს რომ აი ესე ვიყო წაქეზებული, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, კონტრარგუმენტს არ მოვისმენ და სხვა და სხვა, ამიტომ მე ამ განაჩენს გამოვდად. ეს მოთხრობაც აი პირველი რუსი, როდესაც ეს გამოქვეყნდა, ორი სიტყვით გეტყვით, უბრალოდ რა კი მართლა თემას უკავშირდება, არის ჩემთვის მაშინ იყო პოლიტიკური სატირა, ესეც ცენზურისთვის, ცენზურის ეპოქისთვის და ტოტალიტარიზმისთვის დამახასიათებელია. სადაც იყო ცენზურა, იქ იყო ბუნებრივია ალეგორიზმიც. ალეგორიული თხრობის, ანუ მეტაფორის ენა, ეზოპეს ენა ეგრეთ წოდებული, იგავთ მეტყველებას რო უწოდებენ, სადაც პირდაპირ ვერ ამბობს ადამიანი, წერალი მოდი ამ შემთხვევაში თავის სათქმელს და გელაპარაკება ირიბად. სხვანაირად მიგანიშნებს, ხო? აი ეს ძალიან ცეთი ცნობილი ტენდენცია, როდიდან ვიკიდებს, რაც კი ლიტერატურა გაჩნდა, პრინციპში იქვე გაჩნდა ეს ეზოპესეული, თვითონ ეზოპეც გაჩნდა და შესაბამისად ეს ტენდენცია. ამ შემთხვევაში ჩემთვის ეს იყო ალეგორია მართლაც რუსეთისა და საქართველოს ურთიერთობის შესახებ. თამარ მეფე, იური ბოგოლუბსკი.
მისი პირველი ქმარი, რომელიც თავისთავად არის ძალიან საინტერესო მოვლენა, ალბათ დამეთანხმებით. თვითონ ინსპირაცია კი მოდიოდა ბასილიოზოს მოძღვრის ტექსტიდან, ცხოვრება მეფეთ მეფისა თამარისა, მემატიანია მოგეხსენება თამარ მეფის და სადაც ეს კაცი ამბობს პირდაპირ წერს, რომ იური ბოგოლიუბსკი არის ასეთი, ისეთი, ანუ ნეგატიურია იქ ნოვგოროდის დიდ თავრის შვილი, რომელიც არის მოხმობილი საქართველოში, მაშინ მე-13 საუკუნეში არის ნაწილი სამეფო კარისა ძალიან აქტიურობს, მამი და თამარი ახალგაზრდა, სრულიად ახალგაზრდა და ნუ ეს ცხადია, ეს გარიგება არის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ხასიათი. მაგრამ ჩემთვის მაშინ იყო დანახული ეს ტექსტი ასე, უბრალოდ ბასილიოზოს მოძღვრის ტექსტიდან გამომდინარე, რომ ყველაფერი, რაც შემდეგ ისტორიულად მართლაც პირველი რუსია ის ჩვენთვის. მანამდე ასეთი თვალსაჩინო რუსი არ გვხვდება ჩვენი რუსეთის არ არის ის რუსეთი, ხო? ეს ივანე მესამემდელი რუსეთია, სამთავრობოები და სხვადასხვა. თუმცა აქაც ძალიან საინტერესოა, ის ანდრია ბოგოლიუბსკი უკვე მოკლულია ბოიარების მიერ. ანუ ეს ბიჭი ტახტს არ ფლობს ნოვგოროდში. რატო არის შერჩეული? მართლა ისე დეტექტივის თემაა, ისე რომ თქო, დღეს ნამდვილად არ დავწერდი ალეგორით, მართლა მაგარი თემაა, ძალიან საინტერესო. მაგრამ იმ შემთხვევაში საინტერესო იყო, რომ რაც მართლა იური ბოგოლიუბსკისა და თამარ მეფეს ახასიათებდა იმ 2 წლის განმავლობაში. პრინციპში ეს ახასიათებს, აი ეს ნიშნები, ახასიათებლები აქვს რუსეთ-საქართველოს ურთიერთობასაც. მოლოდინი, იმედგაცრუება, სიყვარული, სიძულვილი, მიწეპებულობა, მოშორების სურვილი, რაღაცა საშინელი ვერატანა და რაღაცა ამბივალენტური დამოკიდებულება. კოლაბორაციონიზმის ისტორიაც კი, რომ ბასილიოზოს მოძღვარი პირდაპირ ამბობს, რომ მიგვანიშნებს და შემდეგ უკვე გვიანი ხანის ისტორიკოსები უკვე ღიად ამბობენ, რომ როდესაც იური ბოგოლიუბსკი შეეცადა ტახტის დაბრუნებას, ორჯერ თავადაზნაურობის, ქართველი თავადაზნაურობის დიდი ნაწილი დაუდგა იურის გვერდით და არა თამარს. არა თამარს, არა გიორგი მესამის ქალიშვილს. ეხლა ეს შავი თეთრზე ახლა და ამიტომ ვიფიქრე, რომ აი ამაზე კონცენტრაცია შეიძლებოდა ყოფილიყო. ცხადია, ალბათ არა იმ ასე ვთქვათ გააზრებული ეპატაჟის სურვილით, იმიტომ რომ მე არ მჯერა ახლა ასეთი მწერლის, რომელიც ახლა დაждდება, მოდი ახლა მე დამწერ რაღაცა ერთმნიშვნელოვნად სკანდალურს და ეპატაჟურს. ეს ხშირ შემთხვევაში ძალიან ხელოვნურია ხოლმე მე შედეგი. თემა განსაზღვრავს ყველაფერს და იდეაში მე არც მახსენდება აი თქვენს შეიძლება დამეთანხმოთ ან არ ვიცი, პრინციპში არც ერთი ისეთი ტექსტი მე ამ შემთხვევაში როგორც მკითხველი ვამბობ და არა როგორც ვთქვათ ავტორი, დიდ ტექსტებზე ვლაპარაკობ და არა ვთქვათ ამ შემთხვევაში ასეთი ტიპის ოპუსებზე, რომელიც არ შეიცავდეს პროვოკაციულობის ელემენტს. რაღაცას ასეთი შთაბეჭდილების, შოკის მოხდენის ელემენტს, გარდა ყველა სხვა თვისებების, ანტიკურობიდან დაწყებული, მე ვიტყოდი, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ეს იყო, იქ მახსოვს, რომ ფრაზაც არის ძალიან საინტერესო. ბასილიოზოს მოძღვართან თამარ მეფე ამბობს 2 წლის შემდეგ, რაც თანაცხოვრების შემდეგ, რა ძალიან იდუმალებით მოცული ეს თანაცხოვრება, ის ამბობს, რომ არა არს მისთანა დათმენა, რამე თუ აღმეკრა მტვერი მის მიერ. ესე ამბობს იური ბოგოლიუბსკის. რაღაც ტვერს ადარებს, აი ეს აკრული მაგ და მომაშორეთ, თხოვს აბა და მე ძლივს შეისმენენ. 19 წლის არის. ხო, თამარმე. ნუ ძალიან პატარა, ახალგაზრდა, ნუ იმ პერიოდისთვის შესაძლოა არ არის ახალგაზრდა. ნამდვილად. მაგრამ ნუ ახალი ახალგაზრდა ქალის შივილია, მუდამ რომელიც აი რაღაცნაირად მინიმალურად ისმის აი ამ ტექსტში ესე ადამიანის მინიმალურად, მაგრამ ძალიან მძაფრად, იმიტომ რომ იმ პერიოდის ისტორიკოსები მაგარი მწერლებიც არიან. მათ შორის ბასილიოზოს მოძღვარი. ეხლა ბასილიოზოს მოძღვარი პრინციპში ამას წერს უკვე თამარ მეფის შთამომავლების მეფობის დროს, ამიტომ იქაც შეიძლება ვერსია გაგვიჩნდეს, რომ ეხლა მაინდა დავით სოსლანის შვილების მეფობის პერიოდში, თქვათ, კარგად შეიძლება არ დაეწერა წინა ქმრის შესახებ, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა აქვს იმ იდეას, ალეგორიას, რომელიც ეხლა ამას თავი რო დავანებოთ, წიგნი თვითონ, რაც უკვე რომანი, რაც დავწერე ეხლა. ეს არის არა მე მივხვდი, რომ ისეთი რაღაცები ხდებოდა, რაც დღესაც ხდება, ის უხალბა სწორად აღნიშნა რაღაც კუთხით, ბევრად უფრო საინტერესო რაღაცები ხდებოდა კულისებში. და სოციალურად, ვიდრე ეს იყო ჩემ მოთხრობაში აღწერილი. როგორ ჩაერთო მედია, როგორ ჩაერთვენ პოლიტიკოსები, როგორ ჩაერთო უმაღლესი ინსტიტუცია, თქვათ, რელიგიური კუთხით, ყველაზე ჰეგემონური, თქვათ, საპატრიარქოს სახით, რომელმაც არ დაუმალავ პრინციპში ისეთი თვისებები გამოიჩინა მაშინ იქ რაღაც ჯგუფებმა ის ინსტიტუცია, ამ შემთხვევაში მე რელიგიას არ ვეხები და რელიგიას თეოლოგიურ საკითხებს არ ვეხები, მაგრამ ფუნქციონალურად, როგორც ადმინისტრაციას, ხო, ესე იგი, საშინელი რეპრესია
რეპრესიების ქვეშ მყოფი საბჭოთა დროს ეკლესია დახვრეტილი ბერმონაზნობა, გაძარცული ეკლესიები, გავერანებული სრულიად, პრინციპში შინაარსობრივად საბჭოთა კავშირისგან დევნილმა ინსტიტუციამ აიღო ყველა თვისება საბჭოთა კავშირისა, ხო, რაღაც კუთხით, ესე იგი აკრძალვა თავისუფლების შეზღუდვა, ინდივიდუალიზმის შეზღუდვა, რაც არის გადამწყვეტი ცენზურისათვის, მოგეხსენებათ და ცენზურის ელემენტისათვის, რომ ადამიანს ჩაუკლა ეს პიროვნული, ესე ვთქვათ, გამორჩეულობის ელემენტი, ორიგინალურობა, ინდივიდუალიზმი. ეს უფრო ფართოდ, მოდი მერეც ვისაუბროთ, ალბათ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ძალიან საინტერესო ეტაპებია, ვთქვათ, როგორც ცდილობს სისტემა მე-20 საუკუნის გამოცდილებით, ვთქვათ, სტალინიზმი, ნაციზმი, მარტო ეს ორი ელემენტი რო ავიღოთ, როგორც ცდილობს, რომ ვთქვათ, ინდივიდუალური ავტორი, მოდი წერალზე ვთქვათ, როგორ აქციოს კოლექტივის ნაწილად. მთელი თავისი ელემენტებით, ხმით, სტილით, ხედვით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს ძალიან ცხადია და ეს ჩვენ ეს გამოვლილი გვაქვს, ანუ 30-იანი წლების ბოლო ამის ძალიან თვალსაჩინო მაგალითია. მანამდეც რუსეთის იმპერიის პირობები, მაგრამ რუსეთის იმპერია კიდე რაღაცა უცნაური იმპერიაა რაღაცა. საშინელება, მაგრამ რაღაცა უცნაური ლიბერალური ელემენტებით ხასიათდება. ხო, ნუ გააჩნია რეაქციულ პერიოდებს, თქვა იმპერატორებს გაარჩიათ, მეფეებს გაარჩიათ და სხვა, თქვა ალექსანდრე მესამე და რაღაცით განსხვავდება, თქვა ნიკოლოზ პირველი, ნუ რაღაცეებით განსხვავდებიან ერთმანეთისგან. მაგრამ ელემენტები მსგავსია თავისთავად და რუსეთსაც ეხლა ცენზურის კუთხით ეხლა იქამდეა მისული, რომ ანუ რუსეთს და გულისხმობ ქართულ ლიტერატურასაც რუსეთის იმპერიის წიაღში ყოფს. ეხლა ჩვენ ვიცით რა რეები დაჭერდათ ქართულ მწერლებს, რომ აი ცენზურა მოეტყუებიათ, დაეჯაბნათ, რა მეთოდებს აღარ მიმართავდნენ. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ეპიზოდი ის არის, ჯერ ქართული თეატრი არ არსებობს, ეხლა გადავხდი, ბოდის ვიხდი, მაგრამ ქართული თეატრი არ არსებობს და ილია ჭავჭავაძე როგორ დგავს ქართულად ფრაგმენტებს შექსპირის მეფე ლირიდან. ამ დროს კანონი არის ის, რომ ასე ვთქვათ, სადაც შეიკრიბება ორზე მეტი ადამიანი თუ რაღაცა აი ესე, ქართულად ლაპარაკი არ შეიძლება და დგამენ ცოცხალ სურათებს მეფე ლირისას. და ილია ჭავჭავაძე ახალგაზრდა, აი ესეთი ჯერ შავგვრემანი ილია თამაშობს კენტის როლს. ესე სურათები, იმიტომ რომ ქართულად ლაპარაკი არ შეიძლება, ის მე ლეგენდები არსებობს, რომ ვიღაცა დასვეს სადღაც როგორც ოთახში და იქიდან კითხულობდა და ცენზორები თუ კი მოიკითხავდნენ, იტყოდა რომ აი ჩვენ არ ვკითხულობთ, ჩვენ არ ვლაპარაკობთ ქართულად, მაგრამ საიდანღაც ისმის ქართული. ეს მოკლედ ძალიან ბევრი საინტერესო ამბავია, ძალიან. ნუ ახლა 30-იან წლებზე აღარ ვლაპარაკობ, როგორ ხდება უკვე დამუშავება იმგვარად ყველაზე დიდი ქართველი მწერლების, რომ მათ დაკარგონ, აი რაც თქვი, ინდივიდუალიზმი, თქვა პროზაიკოსები, პოეტები, თქვა მიხეილ ჯავახიშვილი იქნებოდა ეს, აქვე შესაძლოა წაკითხულიც გქონდეთ თუ არა, აუცილებლად გირჩევთ ალბათ ცენზურაზე და საბჭოთა კონტექსტში ცენზურაზე ერთ-ერთ საუკეთესო წიგნს აკაკი ბაქრაძის მწერლობის მოთვინიერებას. ეს არის ფენომენალური ტექსტი, ანალიზი და ისტორიები, ჯერ ერთი ყველაფერს დავირო დავანებოთ, თქვა რა ხდებოდა, აი მოთვინიერება. როგორ ხდებოდა მწერლების, ვინ როგორ თვინიერდებოდა, ვინ როგორ ადაპტირდებოდა, ვინ როგორ ეწირებოდა. ეს არის ძალიან ტრაგიკული. თქვა მიხეილ ჯავახიშვილი, როგორ ცდილობენ მიხეილ ჯავახიშვილისგან, რომ ჯერ ერთი ბასს, ასე თქვა, მორალურად, ასე თქვა, დაანგრიონ ერთი მხრივ, ის აქციონ სტანდარტულ ავტორად, ეს ვერ ხდება საბოლოო ჯამში. მიუხედავად იმისა, რომ ის ცდილობს, რომ რაღაცა სოციალიზმის ელემენტები, უკვე ეს ელემენტები გამოჩნდეს, რო თქვა, მის გვიანდელ უფრო პროზაში, თქვა, გივი შადურში და სხვა, მაინც ის მიხეილ ჯავახიშვილად რჩება. თქვა, რუსეთის შემთხვევაში ზოშჩენკოს, რომელსაც სტალინმა უწოდა ლიტერატურის ნაბიჯვარი, პირდაპირ მნიშვნელობით, იმიტომ რომ საერთოდ ეს ოდითგანვე ცნობილია, რომ დაცინვის ყველაზე მეტად ეშინიათ დიქტატორებს, ტირანებს არიან, ასე ვთქვათ, ადაპტირებულები აი ამ ელემენტთან არიციან, როგორ მოიქცე, როცა მათ დასცინია, ხო? და ეს აი როდიდან ვიცით, არისტოფანედან მოყოლებული 25 საუკუნის წინანდელი ამბები და სადაც არ იცის. პოლიტიკოსმა როგორ მოიქცეს, როცა მას ამასხრებ. ხო, ამიტომ აი ზოშჩენკოზე საშინელი აგრესია სტალინის მხრიდან, იმიტომ აი ამ ტერმინს ხმარობს, ხო, გახსოვთ ეს. სადაც და ზოშჩენკო როგორ ცდილობს რომ უმტკიცოს სისტემას, რომ არა ის უკვე არანაირად ცინიკური არ არის საბჭოთა ხელისუფლების მიმართ, საბჭოთა მოდელის მიმართ ეს პირველი ეტაპი ბოლშევიზმის და სხვა და იწყებს, ანუ ის უერთდება ცდილობს რომ შეუერთდეს საერთო ქოროს. აი ხვის არ ვარ, ინდივიდუალური აღარა ვარ, მე ვარ უკვე ამ კოლექტივის ნაწილი. ეს გამოსდის თუ ვიღებ, მაგრამ ეს რეცეპტი
რეცეპტი არ იყო. მოგეხსენებათ, ეხლა საერთოდ ტირანია და დიქტატურა არის ძალიან ახირებული ფენომენი, დღეს ერთი მომწონს, დღეს ამაზე რეაგირებ, ხვალ ამაზე რეცეპტი არ იყო, რომ თქვა რაღაცა ტიპის ასე თქვა რაღაცა გადარჩენის ფორმულა გამოეძებნა ადამიანს, თქვა ეწერა სტალინზე და ლენინზე თქვა ლექსები და ეს ყოფილიყო გადარჩენის გარანტია, ესეთი რაღაცა არ იყო. ერთმა დიდმა ცნობილმა პოეტმა, ყველას გვიყვარს ეს პოეტი, როდესაც უკვე სტალინის სიკვდილის შემდეგ მან გადაწყვიტა, რომ კრებული გამოექვეყნებინა, პრინციპში მის პრინციპში ძალიან გაუჭირდა ამ კრებულის გამოქვეყნება, რომ 90% ლექსები იყო სტალინზე. როგორც ხარკი, როგორც ინდულგენცია და ძალიან ცოტა რომ ყოფილიყო თქვა თავისი, დარჩა რამდენიმე, მაგრამ და ესეც ახლა ცენზურის ეს კიდე ეს ფენომენი, ეს იგზავნებოდა ეს ტექსტები უმეტესწილად მოსკოვში, ცხადია მოსკოვში წყდებოდა ეს ყველაფერი ძირითად შემთხვევაში, თუმცა ეს ესეთი დიდი და სერიოზული ამბებია. ერთი სიტყვით, ახლა ძალიან შორს წავედი, ჩემი თქვა წიგნიდან გამომდინარე, მაგრამ აი ის თუ როგორ ცდილობდა საპატრიარქოს ნაწილი, თქვა ეს იყო ძალიან საინტერესო, თქვა ჩემი დაბარებები რაც იყო ერთი მხრივ დაუჯერებელი, რომ თან ვიყავი 22-ის თუ 23-ის და აბსურდი იყო ეს ახლა რაღაცა, იმიტომ რომ პარადიგმა რაშია და რაზე შევეცადე რომ ამეწყო რომანი. ოღონდ ჩემი ეს არ არის ავტობიოგრაფია, უბრალოდ ჩემი ამბავი არის მაგალითად მიყვება მთელ 2000-იან წლებს, მე 2000-იანი წლები რო აღწერე, მივხვდი რომ შედარებით პატარა თაობას და მით უმეტეს უცხოენოვან მკითხველისათვის გასაგები უნდა იყოს რა ხდებოდა 90-იანებში, რაც ჩვენ ყველას გვახსოვს. თუ 90-იანებს აღწერდი, მე მივხვდი რომ ცოტა 80-იანებშიც უნდა წავიდე, რომ ის ეპოქა აღწერო, სადაც ცენზურა ჯერ კიდევ ქმედითია. არ შეიძლება ჯერ კიდევ ქმედითია. შემდეგ რო გასაგები გახდეს 90-იანი წლებიდან რას ნიშნავდა უკვე ისეთი ველური თავისუფლება, ხო, ერთ კრიტიკოს რო დავესეს, ხო, როდესაც უკვე ყველაფერი შეიძლება. და შემდეგ უკვე ეტაპი, როდესაც რაღაცა ინსტიტუცია იმდენად ძლიერდება, რომ ის ხდება კონკურენტი სახელმწიფოსი და სახელმწიფო და აი ეს ინსტიტუცია ეკლესიის სახით იწყებს რაღაცა უცნაურ თანაარსებობას. სიძულვილი, სიყვარული, ვაჭრობა, ვინ უფროსია, აი ამის გარკვევა. და აი ეს ასე ვთქვათ, ჩემი მაგალითი ამის ძალიან თვალსაჩინო რაღაცა იყო, აბსურდით ახსავსე, მაგრამ დამთრგუნველი ხშირ შემთხვევაში, მაგრამ როგორც საერთოდ საქართველოში ხდება ხოლმე, ის რაც აბსურდულია და ის რაც დამთრგუნველია, შესაძლოა ძალიან სასაცილოც იყოს. ხო, იყოს ალოგიკური. ამიტომ აი ეს და ალოგიზმი გულისხმობდა იმას, რომ რაღაცა მართლა სკოლის მოსწავლეებსავით მშობლებთან ერთად მიბარებდნენ ამ საპატრიარქოში, ეს პატრიარქთან მათ შორის ეს ჟურნალი და ეს მისი მაშინაც ლეგენდარული და დღესაც ლეგენდარული მდივან რეფერენტი და ეს ძალიან და გარჩევა პრინციპში ჩვენ საუბრობდით და მე ეს გამოვიყენე ამ რომანში ჩვენ რა შეიძლება, ანუ სად არის ზღვარი თქვათ ლიტერატურის თავისუფლებასა, ხელოვნების თავისუფლებასა, აზროვნების თავისუფლებასა და თუ კი არის საერთოდ რაღაცა ზღვრები, რომელიც შეგვიძლია ჩვენ დაუწესოთ ლიტერატურას, ხელოვნებას ან საერთოდ თავისუფალ აზროვნებას. არის თუ არა ეს? იქ სწორედ საინტერესო დისკუსიებიც იყო იმ კუთხით, ბანალურობამდე საინტერესოც და ორიგინალურიც იმ კუთხით, რომ მე მახსოვს ითქვა ასეთი რაღაცაც ჩვენ ვამბობთ რომ ეხლა იცი რა არის ჟულის კანონით თავის დავცხადე ვერ მიუდგები ლიტერატურულ ტექსტს, იმიტომ რომ ლიტერატურა როგორც ასევე ერთი დიდი მწერალი ამბობს, არც მორალურია და არც ამორალურია, ის იმორალურია, მორალის მიღმიერია, ასე ვთქვათ, პოლიტებისა და სიკეთის მიღმა, ხო, მორალური კომპონენტები ჩვენ რომ მოვეკიდოთ ლიტერატურულ ტექსტს, ძალიან ბევრი ტექსტი ვერ გაუძლებს კრიტიკას ეხლა. არ ვიცი, ნაბოკოვის ლოლიტა არსებობრივად ამორალური პედოფილიაზეა რომანი. 53 წლის კაცისა და 13 წლის გოგონას სიყვარულის ამბავია. გამოკლეული და აღწერილი. ხო, თავისთავად საშინელი რაღაცა, მაგრამ მწერლისათვის იყო საინტერესო ამ ფენომენის კვლევა და აღწერაც. მიუდგეთ, თქვა, რელიგიური ხასიათის ვიღაცა, აი დღეს არის ხო ლაპარაკები, რელიგიურად შეურაცხყოფელად რო იგზოს ვიღაცამ თავი. ჩვენ ვახსენეთ ბევრჯერ ბოკაჩო ჯოვანი ბოკაჩო იქნება თუ მით უმეტეს საერთოდ არხსენებული თუ მარკიზ დე სადი იქნება თუ რომელი ერთი დოსტოევსკი იქნება. ქართულ ლიტერატურაში ჩვენ უამრავი ასეთი ეპიზოდი შეიძლება მოვიძიოთ კლასიკურ ქართულ ლიტერატურაში და კონსტანტინე გამსახურდიასთან, მიხეილ ჯავახიშვილთან, სხვებთან. ძალიან ბევრი რაღაც ასეთი შეხვდება, რომელსაც ეხლა კრიტერიუმი არ არსებობს. იქ სადაც ინსტიტუცია ჯდება კითხველსა და ტექსტს შორის როგორც განსაზღვრელი რა არის ამ კითხველისათვის შეურაცხყოფელი და რა არა, ეხლა გადასარევად ვიცით ეს ყველაფერი. ხო, აქ უკვე ჩნდება ესე იგი ტოტალიტარიზმის საფრთხე, ცენზურის საფრთხე. იმიტომ რომ მთავარი განაჩენი ეს არის გემოვნება,
თქვა კითხვის შემთხვევაში, კრიტიკული პოზიცია, ანალიზი კრიტიკული პოზიციისა, მაგრამ სადაც არის რაღაცა ინსტიტუცია, რომელიც სხვადასხვა თუნდაც ყველაზე ავტორიტეტული, მათ შორის ნაციზმიც და სტალინიზმიც მორალური პოზიციებით ამბობდნენ, რომ ამის კითხვა არ შეიძლება, ამის მოსმენა, აბა კი არ ამბობდნენ, რომ აქ ის არის. სწორედ მორალური გარყვნილების წინააღმდეგ ფორმალიზმი და ნაციონალიზმი და კიდე რა სხვა ტერმინები ეხლა და პორნოგრაფია და ამ ტერმინებს რო ახსენებდნენ, ხო, თქვა ძალიან უვნებელ ტექსტებზე. ცხადია, ისინი მორალისტური პოზიციიდან უყურებდნენ ამას. ამიტომ ეხლა აქ როდესაც ვიღაცა ლაპარაკობს მორალზე, ნუ აქ ეს არ არის აქ არანაირად მორალთან ლაპარაკი, მორალზე არ არის ლაპარაკი, აქ არის ლაპარაკი პირიქით კონტროლზე, რაღაცების განკონტროლებაზე და იმ აბსურდზე, რომ კრიტერიუმი არის, ვინ უნდა გადაწყვიტოს. რა არის ჩემთვის შეურაცხყოფელი, რა არის თქვენთვის შეურაცხყოფელი და თქვენ თუ კი ლაპარაკობთ შეურაცხყოფაზე, როგორც ფენომენზე, თან ისეთ აბსტრაქტულ ცნებაზე, როგორიც არის და ისეთ ინტიმურ ამავე დროს რელიგიურ გზნობებზე, ეს ძალიან სუბიექტური. მე შეიძლება ერთი რაღაცა მაღიზიანებდეს, თქვენ მე რო ვხედავ თქვა პირობითად არ ვიცი რომ ვიღაცა რომ ჯიპს აკურთხებს, შეიძლება ჩემთვის ეს იყოს რელიგიის კიჩიზაციის და დისკრედიტირების მაგალითი და ჩემთვის სხვა რაღაცა არის, თქვა ქრისტიანობა. და აბსოლუტურად არ გულისხმობს აი ეს ვიმეორებ რაღაცა კარიკატურა, ხო? ხო ვიღაცისთვის არის რომ იქ აი ვამბობდი რომ რომელიღაცა სასულიერო პირი ამ დისკუსიების დროს მეუბნებოდა რომ ერთმა ქალმაო თქვაო რომ ჩემი მრევლის წევრმაო და ეს რასაკურველია ისეთი ფრაზა იყო რომ შევიტანე რომაში თავის უცხოდი და ეს სიტყვაც ჩვენ ვიცით ეს კარგი სიტყვა ბრკოლდება ეს ბრკოლდება თამარის ხაც ვეღარ მკოცნი რომ მახსენდება ამის მოთხრობაო აი ესეთი ფრაზა ითქვა და ხო ნუ იქ უთხრა აღარ მახსოვს მამაჩემმა მე მგონი იმიტომ რომ მოგოს გითხარით მშობელთა კრებაზე როგორც დაყვები ასე დამყვებოდეს რა რწმენა ასეთი რაღაცა მოთხრობის გამო თუ შეერყა ამ ქალს რწმენაზე კი რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ არ ვერერი გამოსდას ვერ უძლებს ესე მაგრამ აი როდესაც გამოდოდით მე ამიტომაც თქვი რომ თეოლოგიური კუთხით შესაძლოა რაღაცა საინტერესოც ყოფილიყო და ძალიან ისე უკვე რომ შეგვიძლია ვთქვათ რომ პრინციპში ფილოსოფიურ დონეზეც შესაძლოა გვეკამათა რომ არა კონტექსტი ვთქვათ იქ მახსოვს რომ ვთქვათ სხვამ უფრო შებერტყილმა ვიხმარ ამ სლენგს თქვა რომ როდესაც ჩვენ ვამბობდით რომ ლიტერატურა არის არ იმიჯნება ლიტერატურის კანონები სხვა არის და თქვათ საეკლესიო სხვა არის და ასე თქვათ ჯულის კანონის მიხედვით ვერ მან თქვა რომ ანუ თქვენ ამბობთ რომ არის სივრცე სადაც ღმერთი არ არის ძალიან საინტერესოა ეს მომეწონა ძალიან მახსოვს რომ ხო ანუ ესე იგი რაღაცა სივრცე რომელიც ხო და აი ამ ტიპის დისკუსიები იყო მაგრამ სინამდვილეში ეს დისკუსიები იყო პრინციპში ისევ და ისევ იმით განპირობებული რაც დღესაც თვალსაჩინოა ძალაუფლება რაღაცა თემების აქტუალიზაცია არ ვიცი რატომ საკუთარი თავის აქტუალიზაციის მიზეზით თუ პოპულიზმი თავისთავად ხადია ისევ და ისევ ეს ქულების დაწერა შემოწმება ვინ არის აქ მთავარი ვინ არის აქ უფროსი იმიტომ რომ ჩემი რომანი ძირითადად აი სულხანი კითხულობს უკვე ძირითადად უტრიალებს ორ ჩვენი ბავშვობის და არა მხოლოდ მთავარ სუბიექტებს სოციალურ და პოლიტიკურ სუბიექტებს შევარდნაძეს და პატრიარქს შევარდნაძეც მოულოდნელად გახსოვთ ორშაბათის რადიო ინტერვიუები რო იყო შევარდნაძეც არის კონტექსტი კი არის ცენზურის ხო უეცრად აი ამ ამბავში უცოდ შევარდნაძის რადიო ინტერვიუში გაისვა შევარდნაძე ხო და თქვა რომ წეროს რაც უნდა ახალგაზრდა ვისგანაც არ ველოდი უცბად ის გაი თავისუფლება და რაღაცა ილაპარაკა და აი აქ ამ შემთხვევაში ჩანდა სწორედ ის ასაც ვამბობ სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის კონკურსი იმიტომ რომ ეს რომანი არის არა მამებისა და შვილების კონფლიქტზე იდეაში, თუმცა ესეც არის. არამედ მამებსა და მამებს შორის კონფლიქტზე. აი ბევრი მამაა იქ. ოღონდ სივრცეც ასაცილოა, იმიტომ რომ აი ამ სივრცეში ესე იგი ამ ერთ სივრცეში, იმიტომ ქვია პატარა ქვეყანა. რაღაცა კლაუსტროფობიულობაც ჩანს აქ, ხო? ერთ სივრცეში არის პატრიარქი, შევარდნაძე, ბებია, მამა, დედა, მეზობელი, აი ეს ერთი რაღაცა არის, ერთი სივრცეა, რომელიც ოღონდ გაკარგინებს შენ პიროვნულ ხმას. ესე ძალიან საინტერესოა. ხა მაშინ ამ რომანს ესე არ დავწერდი პერიოდში რო დამეწყო. აი როდესაც დისტანცია მოგეხსენებათ, რომ ყოველთვის დისტანცია საჭიროა. ლიტერატურაც ამ ხრივ გავს ისტორიას, არქეოლოგიას, რომ რაღაც დრო უნდა გავიდეს, რომ უფრო სრულად გამოჩნდეს სურათი.
ხო მე მივხვდი რომ მაშინ ამ სიტყვას არ ხმარობდნენ ესე ლიბერალებს მაგრამ ის ხალხი რომელიც თქვა წერლის პოზიციას იცავდა რომ ის არ უნდა წასულიყო კომპრომისზე იმიტომ რომ პარადიგმა რაში მდგომარეობდა თავარი რომანი რას უტრიალებს ხო მოიხდის თუ არა ბოდის საჯაროდ მწერალი და მოინანიებს თუ არა აი ამას ითხოვდნენ ამას თხოვდნენ და სასაცილო კი იყო მაგრამ მე აღარ მეცნებოდა რომ ძალიან ითხოვდნენ და საშიშად ხო და მეორე ნაწილი ამბობდა რომ რასაკვირველი არ უნდა მოიხადოს ბოდიში და არ უნდა ჩემ თავზე მესამე პირში ვლაპარაკო ფეხები რომ რომანს არ მინდა რომ თლათ ჩემზე არ არის თლათ რომ თქვა არ მოიხადოს ბოდიში არ მოინანიოს ხო და ამ შემთხვევაში აი ამ ორ დისკურს შორის პრინციპში დაიკარგა ჩემი ხმა იმიტომ რომ აღმოჩნდი როგორც საერთოდ ხდება ხოლმე და როგორც ხშირად გვემართება ხოლმე თქვა სხვადასხვა თვალსაჩინით მათ შორის არა მხოლოდ ინდივიდუალურად არამედ ქვეყანასაც ემართება და ერსაც ზოგადად როცა ხდები შენ დისკურსის მძევალი ხო ანუ როდესაც შენი ხმა არ ესმის არც იქით თქვათ რეაქციონერებს უნდა მოინანიო უნდა გაღოღდე რა ვიცი რა იქ იყო ერთი შემოთავაზებაც რომ დაგაფინანსებენო კი რაღაც მგდელი თავაზობდა კვიპროსზე უნდა წავიდეთ მოსალოცადო ეგ საგონებელში ჩავა ხო და მინდა ბატონო ხო და მეორე ნაწილი აი ასე თქვათ ადამიანები რომელიც ობიექტურად გაღიზიანებულები იყვნენ ამ მათვისაც უნდა ყოფილიყავი გმირი არა, აბსოლუტურად არ გინდა ეს გმირობა რაღაც დროს. საერთოდ რაღაც გინდა, საერთოდ არანორმალურობა, გმირის მდგომარეობა. გინდა რომ რაღაც ფლოსტები ამოიცვა და შეშინებული წახვიდე, არ მინდა არაფერი დამალებით. აი ეს გინდა რაღაც დროს. ხო შეიძლება ესე. აი ამიტომ ეს ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო როგორ გავხდი და როგორ ხდება შესაძლოა რაღაც კონფლიქტური დისკურსის დროს, და თავყვირი უკვე აი ხალხი შეწუხდა იგი. ხო და ცენზურა, აი ცენზურის გამოვლინება გასაგებ ოპლად გევიღვარეთ ან ხო და აი ეს დისკურსის კვლევაც არის ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო. ამიტომ რომანი უტრიალებს ძირითადად აი ამ თემებს და ასევე თემებს, რომელიც პრინციპში იცით არის აი ეს მამების თემა, ასევე პატრიარქის შეკითხვაც იყო ჩემთვის ძალიან საინტერესო, როდესაც ეს ამ მოთხრობას კითხულობდნენ ფრაგმენტულად, წითელი ფანქრით იყო გახაზული, ისეთი სკანდალური ფრაზები და გული მისკდებოდა, ვფიქრე ხა რაღაცა ისეთი არ წაიკითხო, მართლა ხა ისედაც გერიდება უფროს ადამიანთან, ეხლა ბებიაჩები რაღაც ტექსტებს რო კითხულობ, აი მე არ წაიკითხოს ფიქრობ და ეხლა თლად პატრიარქი ასაკოვანი ადამიანი და მაინდა კრუხთან სექსის დაკითხვა არ მითოდა ეხლა პატრიარქის თანდასწრებით. ნუ მაინც არა, უნდოდა რომ წაი. ხო და ერთი სიტყვით, მაგრამ იქ იყო ძალიან საინტერესო რაღაც, რომ აღარ რუსეთზე იყო ეს მთელი მოთხრობა, პატრიარქმა მკითხა რომ და რაღაცნაირად ეს ამ შეკითხვას უტრიალებს ეს რომანი და მაშინ ეს შეკითხვა ძალიან ისე პრინციპში რაღაცნაირად მიამიტურად მომეჩვენა, მაგრამ არ იყო მთლად ეს. არის მთლად კი არა, ძალიან საინტერესო შეკითხვა იყო. მან თქვა ესეთი რაღაცა. ეს მოთხრობა რუსებმა რო წაიკითხონ და ომი დაგვიწყო. არ გეშინია? და მაშინ ეხლა რანაირად მოთხრობთ მოთხრობის გამო, მაგრამ მე მივხვდი რომ ის ამ შემთხვევაში მიმართავს ჩემი სახით, არა მე კი არ მომართავს, არამედ ზოგადად ის გულისხმობს, აი ეს თაობა. რამდენად პასუხისმგებლები ხარ, თუ კი ეს გამაღიზიანებლები დაგროვდება. აი ესეც მე ესე მოვიაზრე. აი რა არის ეს, რა ტიპის რისკს გულისხმობ. ეს ერთი და მეორე რაც ასევე ძალიან საინტერესო იყო, რაც რაღაცით ძალიან შორეულად მაგრამ პრინციპში აი საბჭოთა ტოტალიტარიზმის ფენომენს მაგონებს მე, როდესაც სუბიექტი, რომელიც ახორციელებს ნებსი თუ უნებლიეთს თუ სხვა ასე ვთქვათ მოდელებისა და გამო ცენზურის აქტს, თვითონ ხდება ცენზურის ობიექტი. იმიტომ რომ მე მანდ მივხვდი, რომ ამ შემთხვევაში აი მე კი არ ვიყავი დაკვირვების ობიექტი, არამედ ის რა შეკითხვა, მას რა პოზიცია ექნება. ის რას იზამს, თორე ხა სინამდვილეში 22 წლის ბიჭი რა მოიხდის არ მოიხდის, ბოდის ახლა ვის რაში აინტერესებს, ხო? ბოლო. კი, ეს ზოგადად როგორ დისკურსი საინტერესოა, რამდენ კომპრომისზე წავა. თუ კი ეს ადამიანი უკვე რაღაც კონტექსტს წარმოადგენს და არავისდავს. მას აკვირდებოდნენ და არა მე. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც. და დღემდე ეს გრძელდება. იმიტომ რომ ის დისკურსის მსხვერპლი იყო. ამიტომაც ვთქვი, რომ ძალიან შორეულად ასოციატიურად შინაარსობრივად არ გულისხმობ ამ ასოციაციებს, მაგრამ სტალინიზმი, როგორც ცენზურის, როგორც თავარი ცენზორია, ხო? სტალინის ბიბლიოთეკა სავსეა მისი
რაც გვაჩვენა პუტინმა 2 წლის განმავლობაში, როცა პრეზიდენტის საიდუმლო ფონდი გაიხსნა რუსეთში. მე დაიკეტა ეს მოგეხსენებათ. იმ 2 წელიწადში ეცნენ მწერლები და მკვლევარები მთელი მსოფლიო და სასაული დოკუმენტები. მე დაიკეტა ეს. მოგეხსენებათ პრეზიდენტის საიდუმლო ფონდი ასეთი. იქ არის სტალინის ბიბლიოთეკის ძალიან დიდი ნაწილი, სადაც მას აქვს გახაზული, ესე იგი მინაწერები, ძალიან ბევრი და რასაკვირველი ის კითხულობს ისეთ წიგნებს, რომელსაც კრძალავს საბჭოთა კავშირში. დოსტოევსკის ეშმაკის მაგალითად ბავშვის გაუპატიურების. ბარა, ეს თვითონ დოსტოევსკისაც აღარ უდოდა მე მეორე გამოცემაში და თვითონ დოსტოევსკის უკვე ცენზურია თავის. ამოღებულია. იმაში არ იყო და როცა არა, პედოფილი, ამ დროს როგორი თავარი სცენაა ეგა. გავიგე, საერთოდ არ ვიცი თუ არსებობდა ასეთი. არა, სტავროგინის ამბავი იხსნება, ამ დროს რატოა ეს კაცი ესეთი უბედური, რა ხდება, რა დანაშაულის კომპლექსით ცხოვრობს. რატოა ეს რა ფატალიზმი დახვება ამას თურმე, იმიტომ რომ ეს მომხდარია. იმიტომ რომ ეს გამოცდილება აქვს უმძიმესი, ხო, რაღაცნაირად. მაგრამ ნუ ეს თვითონ დოსტოევსკიმ ვეგადაწყვიტა, იმიტომ რომ იმ პერიოდში უკვე მას უკვე ისეთი მართლმადიდებლური პოზიცია აქვს, ძალიან გამოკვეთილი, უკვე დოსტოევსკი პუბლიცისტი გავლენას ახდენს უკვე დოსტოევსკის მწერალზე, რაც მანამდე არ ხდებოდა. ყოველთვის კონფლიქტი იყო დემონსა და იმას შორის, ანგელოს შორის მასში. ხო და ამ შემთხვევაში სტალინიც მინაწერები ეხლა აკრძალული ტროცკიზე, ვიცით ხო ეს რაღაცა ტროცკის ტექსტები, ხახა უცბად ესეთი მინაწერი, ან მაგალითად კაჟოლ ესეთი რაღაცა, ან იდიოტ, არა რაღაც დროს არის უმნა წერია, ესე ჭკვიანი წერსო. და სხვადასხვა, მაგრამ თვითონ სტალინიც ხდება, მე სტალინი ჩამისას და ობლად დავიღვარე რაღაც. სტალინიც ხდება თვითონ ცენზურის ობიექტი. როგორც კი იწყება პიროვნების კულტის, ესე ვთქვათ, დემონტაჟი ხრუშჩოვის ესე იგი მეოცე ყრილობიდან, სადაც ანუ სტალინი, რასაც საბჭოთა კავშირი რჩება და სტალინიზმი რჩება, მაგრამ სტალინი როგორც კონკრეტული ადამიანი, მისი ასე ვთქვათ, დეკონსტრუირება და დემონტაჟი ხდება. ამიტომ სტალინისავე ქვეყანაში, სტალინისავე შექმნილ ასე ვთქვათ სტრუქტურაში მალავენ. პორტრეტები იხსნება, ასე ვთქვათ, სახელწოდებები მავზოლეუმიდან გამოაქვთ. 1961 წლის 31 ოქტომბერს ეს ხოჭოს გენიალური ამბავია. როგორ, იმიტომ რომ ლენინი და სტალინი ხო ერთად შეინახეს, ასე მომიფიცირება მოხდა 53 წლიდან სტალინიც მიუწვინეს ლენინს, როგორც რაღაცა ცოლქრული ის იყო, ხო? მაგრამ რამდენიმე წელიწადში სტალინი აღმოჩნდა რომ აღარ არის. კულტი, ლენინი დარჩა კულტად, სტალინი ექვემდებარება ცენზურას და ამ ღამეს მას საიდუმლო ოპერაცია მოაწყვეს. ეს არის სტალინისაც ეშინიათ საშინელად და საშორისო ეს ჩვენ თემას არ ეხება, სულ ხაბიგული გადავაჭარბე ძალიან. და ევალება ერთ-ერთი ამ ოპერაციის აღმასრულებლობა ევალება ვასილ ჟავანაძეს. მაშინდელ ცენტრალური კომიტეტის მდივანს და ეს რაღაც ითვლება, რომ ეს არის როგორც სტალინელი კაცის ასე იგი პოლიტბიურო ხრუშჩოვმა აი სწორედ ის კაცი დანიშნა ერთ-ერთ ხელმძღვანელად ამ ოპერაციის, რომელიც გიждდებოდა სტალინს. ანუ ასე ვთქვათ ფანატიკოსს უნდა ჩაემარხა მიწაში და გამოეტანა ისა და იქ დიდი ამბებია მე ვასილ ჟავანაძე როგორ ათენებს ღამეს აივანზე სიცივეში და ოქტომბრის ბოლოა, მაგრამ ცივა უკვე და ფილტვების ანთებას იმართებს და ოღონდ კი არ გაიყვანო და 40 სიცხით და მთელი ამბებია. ამიტომ ეს უკავშირდება რაღაც კუთხით, უბრალოდ დაუკავშირდა მანამდე 1956 წლის 9 მარტს, სადაც ოფიციალური მიზეზი პირველი ასე ვთქვათ მანიფესტაციისა და ეს რატო არის საინტერესო, თუ კი ჩვენ 30 ეხლა მე გადავახტი ძალიან ეპოქებს, მაგრამ ცენზურის მეორე ეტაპი როდის იწყება ლიტერატურისათვის საქართველოში, ხო? როდესაც ხალხი გამოდის 9 მარტს, აი სწორედ ამ სტალინ მიზეზი, უბრალოდ საბაბი არის ის, რომ სტალინს ესხმის თავს ხრუშჩოვი და ეს აქმული იყო საქართველოში უმრავლესობის მიერ, სტუდენტების მიერ, როგორც თავდასხმა ნაციონალიზმ ქართულ ეთნოსზე, ქართველებზე, ამიტომ ძალიან საკამათოა ეს ძალიან ბრილად რო ვთქვათ იმ დემონსტრაციის გენეზისი, მაგრამ თავისთავად ცხადია და ძირითადად რა იყო, რომ ანუ ხრუშჩოვს რა უფლება აქვს ყველაფერი მიაწეროს ჯერერთი სტალინს, როდესაც მილიონობით დახვრეტილზე და გადასახლებულზე ამ ხალხსაც ხელი აქვს მოწერილი სტალინთან ერთად. ანუ თანაბარი პასუხისმგებლობაა. ყველაფერზე დავიდავანებოთ და ეს კიდე აქმული იყო როგორც ქართველების, ნუ ის ვიცით როგორ დამთავრდა ყველაფერი, მაგრამ შემდეგ აი თუ კი ჩვენ ვამბობთ რომ თუკის ქართულ ლიტერატურაში არსებობს ლიტერატურა, რომელიც გადავიდა იატაკქვეშეთში, ეგრეთ წოდებული, ეს უნდა ჩავთვალოთ 1956 წლის 9 მარტი 10 თვის წერტილად. ანუ მე ახლა გადავახტი 30-იან წლებს გადავახტი თქვა რასაკვირველია იმ იმპერიის რუსეთის იმპერიის და მოხრანკის მცდელობებს შეზღუდვისა და სხვადასხვა 56 წლის 9 მარტი იქცა იმათ რომ იწყება
ნელ-ნელა ძალიან ფრთხილად, მაგრამ აი ეს ეგრეთ წოდებული იატაკქვეშეთა გამომცემლობების გაკეთება, მათ შორის ჯგუფიც, რომელმაც დამოუკიდებლობის ასე თქვათ აღნიშნული პროკლამაციები გაავრცელა ქალაქში, ახალგაზრდა სრულია და ზვიად გამსახურდია გურამ დოჩანაშვილი და სხვები. ხო, და მე გადადის უკვე იმაში, იმიტომ რომ მაშინ იწერება, სოციალიზმის ერთ-ერთი გვიან დაიწერა, მაგრამ მაშინ ცენზურა გრძალავდა, თუნდაც იგივე 9 მარტზე 1946 წლის 9 მარტზე დაწერილი რომანი ოთარ ჩხეიძის გამოცხადებაი, ესე ქვია ამ რომანს, რომელიც 9 მარტის მოვლენებს აღწერს, რომელიც ისევე როგორც 26 მაისი, ისევე როგორც პირველი რესპუბლიკა, ისევე როგორც უარამბივი რაღაცა, სრულად განდევნილი და ამოშლილი იყო მეხსიერებიდან, აი კოლექტიური მეხსიერებიდან. გაზეთებში არ ითქმოდა, ვინ რას იტყოდა, ხო, საბჭოთა კავშირია. ამიტომ ლიტერატურაში ხდებოდა ამ მოვლენების რეფლექსირება. როგორც გლობალურად მე საბჭოთა კავშირში ის რაც ობიექტურად აკრძალული იყო და არავინ არაფერს არ ამბობდა. ხო, ვიმეორებ, არა თუ 9 მარტი საერთოდ პირველ რესპუბლიკის ხსენება არ შეიძლებოდა და ამიტომაც უმრავლესობისთვის ეს იყო აბსტრაქტ, საერთოდ არც იცოდა უმრავლესობა. ეს დღეს ვიცით. ჩვენ და დღეს მართლაც მუდმივად აი ხას უსვამთ ხოლმე, თქვათ დღეს არიან თქვათ ეროვნული გმირები, მაგალითად მერაბ კოსტავა. მერაბ კოსტავა 70-იან, 80-იან, თუნდაც 80-იან წლების შუა წლებამდე აბსოლუტურად დისკომფორტული ადამიანი იყო, აბსოლუტური მარგინალი იყო. იზრდებოდა ფსიქოპატად, გიჟად. იმიტომ რომ დისკომფორტული იყო ლაპარაკი თავისუფლებაზე და დამოუკიდებლობაზე. როცა უმრავლესობა ნებით უნებლიეთ შეგუებულია და ეს არის არსებობის ფორმა, ჯერ ერთი ფიზიკურად ვერ ახლა საშიში იყო. ამიტომაც არანორმალურობას გულისხმობს გმირობა, ხო? ადამიანი რომელიც 70-იან წლებში ლაპარაკობს დამოუკიდებლობაზე ეროვნულ საქართველოში, ის გიჟია. ამიტომ მასთან ურთიერთობა საზიანოა, საფრთხილოა და გამაღიზიანებელი. შედებას ვერ აკეთებ, ის აკეთებს და ამიტომ ნერვები გეშლება მასზე. ამიტომაც ეს ახლა სხვა თემაა, ამიტომაც ზვიად გამსახურდიას მონანიება 1978 წლის. და ეს მონანიებების ციკლი ძალიან საინტერესოა. მონანიება ხო იყო ტრაგიკული რაღაცა, რომ ზვიად გამსახურდია ბოდიში მოიხადა, რომ არა მეო ჩემიო დისიდენტური მოძრაობა შეცდომა იყო და ბრეჟნევს ბოდიშს უხდის და სხვა და სხვა. ეს დისიდენტების ან თქვათ რაღაცა, მე ვიტყოდი უმცირესობის მიერ იყო ტრაგიკულად აღქმული, მაგრამ უმრავლესობამ ამოვისუნთ გაშვებით. ესეც კონფორმისტი და მთლე ყოფილა და შეეშინდა. ეს იყო შვება. ეს იყო შვება. ეს რატოა საინტერესო, იმიტომ რომ ეს პრინციპში სხვა თემის ის არის, მაგრამ ნუ რაღაც კუთხით ცენზურას მიესადაგება ის იდეა, რომელიც შესაძლოა დღეს ჩანდეს სიგიჟეთ, შეიძლება ძალიან მალე გახდეს არათუ ნორმად, არამედ საამაყო ნორმად. ან დამოუკიდებლობის, თავისუფლების იდეაც ესე იგი აღიქმებოდა სიგიჟეთ და შემდეგ 80-იანი წლების ბოლოდან უკვე საყოველთაო ხდება. ესე იგი დამოუკიდებლობის იდეაც იყო აბსოლუტურად უმცირესობის იდეა. მცირე ჯგუფის, მე ვიტყოდი საერთოდ თავისუფლების იდეა ინტელექტუალური იდეა. რომ უმრავლესობა არასდროს არ ფიქრობს ესეთ ცნებებზე, რომ ეს მნიშვნელოვანია. ხო? მიზესთა და მიზესთა გამო. ამიტომ ეს არის აი რაღაცაერად მე შევეცადე რომ ამ რომანში მეტნაკლებად ამის რეფლექსირება მომხდარიყო და ეხლა 500 გვერდია და ხა ყველაფერს ვერ მოყვებით რომ მართლა უფლად დავიყვარე. კაი, მე მგონი ჩამჯექი დროში. ერთი 15 წუთი გვაქვს. კი ბატონო. კი. მოგეთ, რასაც მე უბრალოდ ეს შეკითხვა მაქვს და მეგობრებსაც ალბათ ეხლა. აი რაღაცა პარალელი რო გავალო ბოლოდროინდელ მოვლენებთან, ეს მობილი კანონ პროექტის ამბავი. კულტურის შესაძლებლობა კანონში ეს ერთგვარი რაღაც ცენზურის დაბრუნება, გაცოცხლება იმ მკვდარი ნორმისა, რომელიც პრინციპში მკვდარი ნორმა იყო და ვერავინ ამას ვერ იყენებდა. ნუ საზოგადოების ნაწილი ძალიან ჩვეულებრივად აღიქვამს ამას და ამბობს, რომ აბა ეხლა ყველაფერზე უნდა წეროთ ყველაფერი უნდა. აი ეს მაინტერესებს, სულხან, რატო არის საზოგადოების ნაწილში სურვილი რაღაცის აკრძალვის? საზოგადოებაში სწორედ. აი ეს არის სწორედ საინტერესო. უბრალოდ თავისუფლება აშენებს ხალხს. იმიტომ რომ მათ უკეთიციან ჩვენ რა უნდა დავწერთ. ხო, მათ უკეთიციან. ეს პრობლემაა რომ ამით თითოეულ ადამიანს პოზიციას აფიქსირებს, უნდა გამოხატოს რომ თითქოს მასში ეს რაღაცა მისი აზრით ცუდი არ არის და თითქოს თვითონ როგორი კეთილშობილია, როგორი დიდსულოვანია, როგორი ანუ კარგი გონია რომ კარგად იქცევა, ეს კარგი საქციელი. ხო. მე ასე მგონია რომ თვითონ თავის თითქოს და კარგობის წარმოსაჩენად უნდა რაღაცა შავი რო გახადოს. ხო, და ეს არის რაღაც შავის ფონზე თვითონ გამოჩნდეს კვაზი სამოქალაქო აქტივისტი. დამახინჯებული საზოგადოებრივი გონია ეს რაღაცა რომ პრინციპში ეს ახლა რასაც ბოლოს ხედავთ, ეს რაღაცნაირად არის გაგრძელება აი ამ ჩვენი ისტორიისა, 70 წლიანი განსაკუთრებით და პერიოდულად რაღაც თემებში ეს იქნება ძალიან კარგად და
თითქოს გონია რომ გავიარეთ მორჩა უკვე, მაგრამ მე ძალიან სწრაფად გები რეალობის წინაშე, რომ შეიძლება უცებ შეიცვალოს. ყველაფერი, რომ საკმარისია პარლამენტს გადახედო, რა შემადგენლობა ყავს, გადახედო პოლიტიკოსებს, რა განათლება აქვს საერთოდ და იქ ყველაფერი ზედაპირზეა. უკვე რა საფრთხეები შეიძლება ამას მოყვეს. მე ვლაპარაკობ 21 საუკუნეში, 18 წელს, რაღაცების დაბრუნებაზე უკან. ეხლა აქ ახსენე შენ ისედაც წერილობის ფონზე რამდენად ვთქვათ არარეალისტურია მორალზე და მორალს მიღმა თემებზე ვთქვათ ამორალურობაზე ვთქვათ საუბარი, როცა აბსოლუტურად სხვა კონტექსტი აქვს ამას თავისი, ხო? ამიტომ ჩვენი რეალობიდან გამომდინარე ამას რომ უყურებთ სულ ფიქრობაზე, აი რაზე ფიქრობენ ან საიდან ამოდიან, რომ გონიათ, რომ ის რომ მეუბნება რომ შავია ეს, ასამდეში რომ თეთრი ან მწვანეა. აი რა ეს როგორც მოცემულობა გამიგია. აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რეალურად სათავეების ცხადია არის საბჭოთა პერიოდიდან, ანუ ის რაც დააწესა სისტემამ, ეს სისტემა არის ასე ვთქვათ მეტასტაზებად გასული საგანმანათლებლო სისტემაში, შეფასებით ელემენტებში და სხვა და ამიტომ ეს უკვე ჩვევაა დარჩენილი. ხა სინამდვილეში ჩვენ ვლაპარაკობთ თქო მოდი ახლა ჩვენ და შეიძლება ამის თქმა ციგნიერების, ნაკლები ციგნიერების მქონე ადამიანებზე, თორე ცხადია, თორე ახლა ინტელექტუალს და მკითხველს, მართლა მკითხველს ტექსტის არ ეშინია. ხლა ამ ის ყვირის ვინც არ კითხულობს. ხო და ის გიждდება. აი ეგ არის, ხო, აბა ბრაზობს ახლა რა უნდა შეგაშინოს, ხო, ჯერ ერთი თუ მკითხველი ხარ, ვიმეორებ, მკითხველს გემოვნება არის განაჩენი მთავარი. მომწონს არ მომწონს. და ცხადია კრიტიკული რეფლექსიაც ახლა თუ კი ადამიანს უნდა რომ კრიტიკულად, ანუ ანალიტიკურად მოახდინოს ფორმულირება თავისი განწყობის, რატო მოეწონა, რატო არ მოეწონა. სხვა, ანუ არამკითხველი ბღავის მეშინია მაშინებენ, აშინებენ და წაქეზებულიც არის ის, ვინც პრობლემა აქვს ინტელექტის. ინტელექტუალური პრეტენზიები არის დაბალი, ძალიან. ეს ანუ საბჭოთა ინერცია ერთთვისშელოვნად და ჯერ ერთი არის ცნებათა სწორად აღნიშნე შავი არ ქვია, თეთრი არ ქვია, იმიტომ რომ ესეც საბჭოთა კავშირი რა არის, ცნებების არევა. ქაოსი ცნებებში. როდესაც მოვლენას არ ქვია თავისი სახელი, ყველაფერი თავდაყირა მამარდაშვილს რო აქვს ლექცია, რომ თვითონ სემიოლოგიურ დონეზე უკვე აბსურდია საბჭოთა კავშირი, იმიტომ რომ მაგალითად მილიონობით ტრირაჟით გამოსული გაზეთი Pravda, რომელიც გამოდის და რომელსაც კითხულობენ 70 წლის განმავლობაში, Pravda სათაური არის სიმართლე, მაგრამ არის სიცრუე. სიცრუის გამავრცელებელი. Pravda-ში რაც იწერება, ეს თავდაყირა უნდა წაიკითხო, ხო? საბჭოთა Pravda არის პროპაგანდისტული გაზეთი, რომელიც ყველაფერს ლაპარაკობს თავდაყირა. ესე იგი სიმართლე კითხულობ სიტყვას, მაგრამ ცხადია იგულისხმება ტყუილი. ამაში, რასაც დღეს ახლა რუსეთს ეს დღესაც ახასიათებს, ხო? თავდაყირა შავი არ ქვია, თეთრი არ ქვია. ეს ღირებულებითი ქაოსი ბევრ რაღაცაში დღესაც აისახება, ხო? ხა სკოლაში იქნება, ბავშვებში იქნება, უფროსებში იქნება თუ სხვა, როცა ადამიანი ვერ აყალიბებს პოზიციას. რა არის ღირებულებითად სწორი მართებული ქვეყნისთვის, ოჯახისთვის, შენთვის, კარგი რა არის, ცუდი რა არის. ამას ძალიან დიდი ტრადიცია აქვს. და უშველებელი იგივე თქვა მამარდაშვილის შემთხვევაში იგივე ქურდებზე რო ლაპარაკობს კანონიერ ქურდებზე იქ ძალიან საინტერესო რაღაცა მოყავს პარადოქსალური თქვა ესე ვთქვა ქურდული ინსტიტუტის შესახებ რო თქვა ქურდი ის რაღაცნაირად აკავშირებს დონ ჟუანთან აბა ძალიან უცნაურად ძალიან საინტერესოა რომ ანუ რა კუთხით რომ დონ ჟუანი ამბობს რომ მე არ ვალავ რომ ამორალური ვარ და თქვენ თამაშობთ მორალისტებს მაგრამ სინამდვილეში ჩემზე უარესები ხართ და მე თქვენზე უკეთესი ვარ იმიტომ რომ მე არ ვალავ მე ყველა მიცის რომ ატყუ არა ვარ და ცუც ვაკეთებ მაგრამ არ ვალავ და თქვენ მეუბნებით მე კარგი ვარ მე მოძღრავ ჭკუას გიკითხავ მორალისტობ ანუ ქურდი მამარდაშვილი ამბობს ქურდი ამბობს მე ქურდი ვარ ვიპარავ მაგრამ ნომენკლატურა ინტელიგენცია სხვა და ისინიც ქურდობენ მაგრამ ისინი ამბობენ არა ჩვენ კაი ხალხი ვარ აი ესეც არეულობა ხო ძალიან დიდი ამიტომ აი ეს ამ შემთხვევაში დღევანდელი ინერციაც რაღაც კუთხით არის რომ ადამიანი ჯერ ერთი უჭირთ სახელების დარქმევა ჯერ ერთი ზოგადად, აი სწორედაც ინტელექტუალურად თავისუფლება არის პრობლემა. თავისუფლება პრობლემური ცნებაა. ამიტომ გიჭირს ადაპტაცია. ხო კლასიკური პერიოდიდან რომ მოვიყვანოთ, ხო ხა მე მართლა თქვენც ხო გაქვთ სკოლებთან შეხება. როგორი უმეტესწილად თუ კი კარგი მასწავლებელი არ შეხვდა და ნიჭიერი და მართლა რაღაცნაირად აბსოლუტური კლიშეების გამეორება ხდება, გაუაზრებელი სტერეოტიპები, თვითონ როგორც მას ასწავლეს, კიდე ვინც მას ასწავლა, იმას რა ასწავლეს და იმის რაღაცა ეს ნაფტალინის მუდმივი რაღაცა გამეორება, ხო? ძალიან ცუდად ასწავლია, თორე თავისუფლება როგორც პრობლემა და თავისუფლების შეზღუდვა ლიტერატურაში, რაც ქართული ლიტერატურა არსებობს, იქ არის
რეპრესიის სურვილი, მათ შორის ყველაზე დიდი ნიმუშების მიმართ. შოთა რუსთაველის მიმართ, გაბაშვილის ამბავი გვახსოვს, ანტონ კათოლიკოსის ამბავი გვახსოვს, რომელიც ესი არის ბოროტ ლექსთა დამწერი და გამხვნელი ქრისტიანობისა, გაბაშვილი ამბობს. უდიდესი სასულიერო პირი, ინტელექტუალიც. რუსთაველი მისთვის პრობლემაა, ბოროტ ლექსთა დამწერი. და ანტონ კათოლიკოსი რას ამბობს, საწუხარ არის ესი ამაოდ დაშვრა. სამწუხარო არ ამაოდ წერაო, კაცო. რატო? იმიტომ რომ ამ თეოლოგიური კანონიკური ველიდან გასული იყო რუსთაველი. ილია ჭავჭავაძე, როდესაც ეხლა ამას რომ ლაპარაკობ ვიღაცა შენდა დარებ ილია ჭავჭავაძე. ამას ამბული უბრალოდ პრეცედენტებია. ხო იცი რომ არ ესმით ხოლმე ესე. გეგონება არა ილია ვარ, ამაზე გონია რომ ამაზე უბრალოდ. არა, უბრალოდ პრეცედენტებია ისტორიული. კაცი ადამიანი, როდესაც იწერება, პრობლემაა. გვახსოვს ჩვენ იქ რომ ეს ვიღაცა ჩამოთრეული ასე ამბობდნენ პეტერბურგიდან რაღაცა ეს თავისი უცნაური ideები და რაღაცა კახელ თავადაზნაურობას რას უშვება, იმიტომ რას აშვენებს ხო ილია ჭავჭავაძე? ათანდილი როგორ დეგრადირდა უარსაბად. რა დაემართა რაინც. აი ეს დაემართა. ხო, და ეს პრობლემური იყო. ეს იმდენად პრობლემური იყო, რომ საბოლოოდ არა ამის გამო, არამედ ბევრი რაღაცების გამო კი ვიცით, რითიც დამთავრდა ილია ჭავჭავაძის ცხოვრება. იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძეც ეხლა ამ შემთხვევაში არ ვადარებ, თქვა მერაბ კოსტავას ან სხვას, მაგრამ ეს ასევე ილია ჭავჭავაძის დისკურსის, ინტელექტუალების, ინტელექტუალური დისკურსი იყო, რომ უმრავლესობისთვის, რასაც მანამდე მას უშვებოდნენ. იგივე ეს რადიკალური სოციალ-დემოკრატების ფრთა, იგივე არ მინდა ახლა დავასახელო, ყოველ შემთხვევაში ვინც ვიცით აქტიურად თავის დაქნებით და დაგეგმით მისი მკვლელობის ფილიპე ბახარაძე და სხვები. თავს ესხმოდნენ როგორც მემამულეს, როგორც ბანკირს, როგორც ჩაგვროს გლეხტას, საზოგადოება ამას უყურებდა როგორც სეირს და ცოტა ღირსიც არის. ეს მე რომ მოკლეს, მე როგორ ახლა მოკვდა, აბა კი გლოვა კი ვიცი. ხო და ამიტომ ეს პრინციპში სათავეები არის. ზოგადი სათავე არის პრობლემა, თავისუფლება როგორც პრობლემა, იმიტომ რომ თავისუფლება გულისხმობს ცოდნას, გარკვეულ ცოდნას, ანუ ინტელექტუალურ რაღაცა პოზიციას და მეორე ხერ ჩვენ კონტექსტში ეს ხადია ტრანსფორმირებულია საბჭოთა მეთოდოლოგია, გაგზელებულია, გაჟღენთილია მენტალიტეტში. ოღონდ პლუს ისე ჩემ წიგნს რო დაუბრუნდე, ჩვენს შემთხვევაში და ალბათ ეს მერე ვისაუბროთ ამაზე, ცხადია თუ ეკლესიაზე ვილაპარაკებ და წამქეზებლობაზე და манипуლირებაზე და ხალხის გაგიჟებაზე, ეს არის ხელოვნური და რასაკვირველია საიდან იმართება და რა გამოცდილებაა ჩეკისტური, რომელიც დღესაც გრძელდება, ეს კიდე სხვა თემა არის და ძირითადად ეს სიბრაზეები არის უმეტესილად მერისი მოწმეც ვიყავი და პრინციპში ეს მიდასტურდება, ეს არის ხელოვნურად გამოწვეული. ეთი მე ამას დაპირებად კი, მოდი მე გავაგრძელოთ კიდე საუბარი, იმიტომ ძალიან ბევრი ის არის. დიდი მადლობა.